გამარჯობათ, მე ვარ ლიკა კიკიანი და ვიღებ ამ ვიდეოს იმისთვის, რომ ხალხს გითხრათ, რომ თუ ჩემნაირი ამბავი სამწუხაროდ შეგემთხვევათ, მინდა იცოდეთ, რომ აზრი არა აქვს ხალხმა ხმის ამოღებას, თქვენ ყველა მოყურეთ, მე ამ დროის განმავლობაში რამდენს ვიბრძოდი, დავდიოდი, უყვიროდი, მაგრამ არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ საქმეში პოლიცია ფიგურირებს, ეს სისტემა, რომელსაც არავინ არ ეხება და მე 21 წლის გოგო ჩემს სიმართლეს ვერ ვამტკიცებ. უარესი სტრესის ქვეშ ვარ, დეპრესიის ქვეშ ვარ და ვერამ ვეღარ მშველი, აგრესიული გავხდი ჩვეულებრივად, ცუდის გარდა ამ ერთი თვის და ოთხი გამო შემთხვევაში არაფერი არ მომხდარა. პარასკევს ვიყავი ამოცნობაზე, ამას იყო ფოტოსურათებით ამოცნობა და ვერ ამოვიცანი ხალხმა ეს ხალხი, იმიტომ რომ არ მახსოვს. ცისფერი თვალები ჰქონდათ, მწვანე ქერები იყვნენ თუ შავგრემნები. სტრესის ქვეშ ვიყავი იმ მომენტში და ერთიანი ვიზუალით მახსოვს ყველა, მაგრამ სამწუხაროდ ამით ვერაფერს ვერ ამტკიცებ. მათი ყველა სახელი და გვარი ვიცი და ამითაც ვერაფერს ვერ დავამტკიცებ. უბრალოდ მინდა რომ ყველა თქვენ ყველა ერთად იცოდეთ. ესენი არიან ჩატლოძე ამირანი, პაპიძე ვლადიმერი, ხოხაშვილი კახა, ბჟალოვა გიორგი, ქავრაძე მირიანი, იარაჯული თამაზი, შუბითიძე ალექსანდრე, ხიზანიშვილი ალექსი, აშიროვი ნათიკი, კვირიკაძე გულადი, გულადი ბიჭია მამამისის, გუნავა ირაკლი, სარალიძე შავლეკი და სამხარაძე ირაკლი. ესენი არიან ლეიტენანტები, პოლკოვნიკები, უმცროსი ლეიტენები და ასე შემდეგ. მარტო ვაკესაბურთალო არ არის, ესენი სამგორი და დიდუბე ჩუღურეთია. და ბიჭებო, ჰაი, ყველა ვიცი ვინ ახართ. ზოგი სურათზე ვიცი, ანუ სახეზე ვიცი ზოგი. იმიტომ რომ ხალხი Facebook-ზე მიგზავნია თქვენ სურათებს და ვიცი ვინებიც ხართ. ისედაც ზოგი მახსოვ ხართ. მინდა იცოდეთ, რომ ჩემი დაშინების ფაქტი, რასაც თქვენ არ აკეთებთ და თქვენი მეგობრები აკეთებენ, რომელიც თქვენ გიცავენ, ხო ზაღლის ყავს ხომ არ დახევს. Facebook-ზე რომ დამიბლოკეთ უკვე კვირაზე მეტია სასაცილოა. ბარიგობას რომ ტენით 21 წლის გოგოს რომ ქვეყნიდან არ არის გასული, სულ მუშაობს, სწავლობს, ეგეც სასაცილოა. მაინტერესებს რამე სად ისწავლეთ, ზოგადი უნარები თუ გაიარეთ, რამე ჩააბარეთ, სადაც სამსახურში ვინა გიყვანა, ეგ მაინტერესებს რა. სულელები ხართ, ალოგიკურები ხართ და როგორ შეიძლება რომ ქვეყანაში მე 21 წლის გოგო თქვენზე ჭკვიანი ვიყო, ამდენ პოლიციელზე ჭკვიანი ვიყო? ჩვენ მეგობრებს რასაც ვთვლით, რომ ერთი ადგილი დავაყენოთ, ჯობია თქვენ დააყენოთ ერთი ადგილი, იმიტომ რომ ცხოვრება თქვენზე საშინლად იძიებს შურს. მე არ ვარ საერთოდ საჭირო, ისე იძიებს შურს, იმიტომ რომ ნაგვები ხართ. მაინტერესებს რომელ ოჯახში ხართ გაზრდილი, რა უბანში ხართ გაზრდილი და თქვენი მეგობრები ვინ არის, ასეთი ნაგვები რო გაგზარდა და მინდა მიმართო მამას სახლის ლიანას, რომელსაც უწერია პოლიციაში რო დამხვდა, რომ მე თუმე არაფერი არ მჭირდა, მოძრაობდი ჩოლობრად, ხელი არ მტკიოდა, კარხასეც უყოფილო და მიგულავია და თუმე ალკოჰოლის სულით ყარდი, სულით ახალ შენ, ოღონდ სილაჩრის და სიბოროტის სუნით ყარხარ შენ, თუ შვილი ყავს ლაჩარი დედა ხარ შენი შვილის, ლაჩარი მეგობარი ხარ და შენი მშობლების ლაჩარი შვილი ხარ. ლაჩარი ქალი ხარ, რა უნდა გელაპარაკო, უბრალოდ რა უნდა გელაკრცხვენო და შენი ჩვენების საშვილი შულოდ კრცხვენოდეს ამისი. ჩემს დაშინებას შეეშვით, იმიტომ რომ ყველა მიდის ეს ფაქტი და მე რო რამე დამემართოს თქვენ კისერზე, მარტო მე არა ჩემს მეგობრებს, რომელსაც რაღაცებს უთვლით. ჩემ მეგობრებს რამე დაემართოთ, იმაზე მეც ვიბრძოლებ, ვიდრე ჩემზე ვიბრძოლებ. ხო ხედავთ ჩემზე რამდენი ვიბრძოლე? წარმოიდგინეთ ჩემს მეგობრებზე რამდენს ვიბრძვი. პროკურატურასთან და საიესთან სამწუხაროდ ურთიერთობა გავწყვიტე, იმიტომ რომ აგრესიული ვარ ხალხნო, ისტერიკა ვარ და ჩემთა კონტაქტი მათთვის შეუძლებელია სამწუხაროდ. იმას კი ვერ ხვდებიან, რომ ჩემი თავისთვის არ უკვე შეუძლებელი და ჩემი თავის ასეთი მდგომარეობა მომბეს და სრულ ტირი, სრულ ნერვიულობ პოლიციის დანაყვაზე, რომ ვიმალები ან მანქანაში რომ ვძვრები, დავიღალე უკვე ამითი. კუჭაში სიარულის მეშინია, ტელეფონზე რომ ვლაპარაკო მეშინია, რამე ისეთი პირადული არ წამომწეს, რომ პირადული ამომიღონ წინ. ეს ცხოვრება არის ხალხო, ძალიან მაინტერესებს ასე რომ როგორ შეიძლება ვიცხოვრო. ჩემი Facebook-ი დამიბლოკეს, ასეთი არაფერი არ მინახავს. მინდა გითხრათ, რომ ეს Facebook-ში 7 წელია მაგ და ძალიან ბევრი რო დაგჭირდებათ, რომ ყველაფერი წაიკითხო, იმიტომ რომ არაფერს არ ვშლიდი, არაფერი არ მაქვს, არავისთვის დასამალი. ცხოვრებაში მithumes თქვენთვისაც არ მაქვს არაფერი დასამალი. ნაგვები ხართ უბრალოდ. სახელმწიფოს უნდა მითხრა. ხახნა თუ ასეთ ჩემნაირ ერთ არ მიაქცეთ ყურადღებას, ეს ერთი გადაიქცევა ბევრად, ეს ბევრი გადაიქცევა ბრბოდ. და ბრბო იმაზე მეტად საშიშე, ვიდრე ის თქვენი დამპალი პოლიცია. თქვენ არ იცით ბრბოს რა შეუძლია გაუკეთოს. ჩემნაირი ნაცემი ძალიან ბევრია და მიმედია მაგ ოდესმე ვინმე ხმას ამოიღებს და პოლიციის წესს რამეს შევცვლი, იმედია სისტემა რამეს შეიცვლება, რამეს ვიზამთ, იმიტომ რომ ამ 13 პოლიციელის გარდა სხვებიც არიან. ერთმანეთს იცავენ, ესენი ხო მაგარი ბიჭები არიან, ესენი ხო ვაჟკაცები არიან, ერთმანეთს ხო იცავენ და სამაგეოდ გოგოს ცემენ.
გოგოს, რომელიც დილის 6-ში წუთებს და სამსახურში ბრუნდებოდა და ფასიანი გოგო ეგონათ. თუ რო ფასიანი ყოფილიყავი, რა უფლება გაქვთ რომ ცემოც რომ თვალი ყოფილიყავი და დედა მეგინებდნენ, რა უფლება გაქვთ, თქვენი გაზრდილი ვარ, უპატრონო ვარ, დამადე ბორკილი ეგრევე თუ რასაც თქვენი ძახით იმას ვაკეთებ და დამიჭირე. Თუ თქვენ მართლები ხართ, სად არის ჩემი ვიდეო და ვის გინდათ რამე იმ ხუთ წამიანი ვიდეოთი დააჯეროთ? გრცხვენოდეთ ხალხნა და გრცხვენოდეთ სახელმწიფო და გრცხვენოდეთ იმ ადამიანებს, ვისაც ჩემი არ ჯერა და მინუსებს ეძებს ჩემში, იმიტომ მიმოიხედეთ თქვენს გარშემო ყველგან იქნება ეს ადამიანი, ვინც პოლიციის და მენტურის მიერ არის ნაცემი და გამანადგურეთ სიცოცხლის სავსე გოგო, გამანადგურეთ და ტირილის გარდა არაფერს არ ვაკეთებ და წყნარად ლაპარაკი აღარ შემიძლია და ეს თქვენი ბრალია. პოლიციისზე მეტად იმის ბრალია, ვისაც შეუძლია რომ დამეხმაროს და არ მეხმარება. ნაგვები ხართ ყველანი ერთად. პირობები, რომლებიც მომეწია, არავინ არ მისურვებთ, ნაგვები ხართ, რომ ამდენს მატყუებთ მე. და არავის არ გეცოდები და ჩემი თავი მეცოდება მარტო. ჩემთვის ახლა მიხვდი უბრალოდ და მაგიტომ წყვიტავ ამ ყველაფერს და ჩემთვის ახლა მარტო მთავარია მე ოჯახის წევრი და ჩემს მეგობრებს ჯეროდეთ ერთი ჩემი და რაც ეგრეა. ამიტომ თქვენ არავის არ აჭირდებით. სახელმწიფო ძალიან ცუდი რაღაც ხენი, მე რომელსაც ქვეყანაში ყოფნა მინდოდა მთელი ცხოვრება, ერთი სული მაქვს აქეთიდან როდის გავიქცევი, იმიტომ რომ ყველგან სამართალია თქვენს გარდა. საქართველოს ცხვენოდეს, ვის ებძვის, სად პოულობ, რას ეძებ, როდესაც შე ქვეყანაში ჭაობიარი, რა მილიონებს და ფესტივალებს ეძებ, როდესაც დავიღუპეთ ახალგაზრდობა, ახალგაზრდობა დაღუპეთ სახელმწიფომ და პოლიციამ და ცხვენოდეთ თქვენ ამის ნახვამდის.